სიახლე ავერსში შეიძინე შინიდან გაუსვლელად მედიკამენტი, სახისა და სხეულის მოვლის საშუალებები, კოსმეტიკური ბრენდები, ბავშთა კვება და მოვლის საშუალებები. კომპანია მიწოდების სხვადასხვა სერვისს გთავაზობთ. ჩამოტვირთი ავერსის აპლიკაცია Apple Store და Play Store-დან და შეუკვეთეთ ინტერნეტით ნებისმიერი ღირებულების პროდუქცია. ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ Glovo-ს მიტანის სერვისით. ჩამოტვირთეთ აპლიკაცია და დარეგისტრირდით. Glovo ავერსის პროდუქციის მიწოდებას უზრუნველყოფს საქართველოს 5 ქალაქის: თბილისის, რუსთავის, ბათუმის, ქუთაისისა და ზუგდიდის მასშტაბით. სატელეფონო სერვისით სარგებლობისათვის დარეკეთ ნომერზე +995 32 2 900 და შეუკვეთეთ თქვენთვის სასურველი პროდუქცია თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმსა და ზუგდიდში. ავერსი, გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს.